ამიტომ ალბათ შორის გიგი შალამბერიძემ კორტე მონაწილეობა მიიღო რამდენიმე წლის პენსიულ არსებულებში გამართულ ორთაბძოლებში და არ ვიცი შეგიძლია უფრო გაშლიან რომ მომიყვე მეც და რატომ მაყურებელს საინტერესო სადაც მოახერხა მაშინ გამარჯვების მიწევა კარგია რომ დაუბრუნდა აქტიურ სპორტში უკვე მოპერიოდის განმავლობაში ნახოთ რამდენად წარმატებული იქნება მისი გამოსვლა ერთ-ერთი ორგანიზატორი გახლავთ თან მეوندელი გონისიების რომელიც კიდევ ერთხელ მეორთვე მიმართულია ხალხთა ძალადობის წინააღმდეგ და ჩვენც მეც გიგათა დარწმუნებული ვარ ყველა აქ ყოფილი ადამიანი ვერდება ამ წამოწებას და ვემიჯნებით ყველანაირ ძალადობას ვისაც ძალა ერჩის ვის ემოციებს ვერ აკონტროლებს შეუძლია მობზანდეს დაიხარჯოს და ესეთი სპორტის სახეობაში გადაიტანოს თავისი მოდით დარბაზებში დადებითი ემოცია. და იმართიშეთ, დაკავდი ჯანსაღის ხოვრების წესი და მე აი ეს ძალადობისკენ მიმართული ქმედებაც ალბათ არ გონებაში აღარ მოუვა ადამიანს, იმიტომ რომ დახარჯეთ უარყოფითი ენერგია სწორ ადგილას. ეხლა ველოდებით გიგი შალამბერიძის გამოსვლას, შენ როგორც უკვე აღნიშნე, ის ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო და საკმაოდ რთულია შენივე ორგანიზებულ ივენტზე მიიღო მონაწილეობა. ეხლა გამომდინარე, რომ ასეთი სახის ივენტის ორგანიზებაში ძალიან ბევრი დრო იხარჯება, ბევრი ენერგია იხარჯება და ამავდროულად ბრძოლისთვის მოემზადო საკმაოდ შრომატევადია. მიცაკარი დამეთანხმება იმაში, რომ მთელი ამ საათების განმავლობაში საორგანიზაციო საკითხების თავის თავზე ქონდა აღებული ძალიან დიდი ნაწილი და რამდენად შეძლებს აი ესეთი ფული გრაფიკის შემდეგ თან დაისვენო თან ყველა მიაჩნია ძალიან ბევრ ამისთვის საქართველო ალფა გრინ ჯორჯია Seitdem ich klein war, weiß ich, was es heißt, wenn man kämpft, denn das Feuer in mir drin, es ist heiß und es brennt, dieser Draufgänger, ich lass die Versager jetzt hinter mir, ich bin Ausländer, aber weiß, wie man sich integriert, aufgewachsen mit zwei Sprachen, ich hab ein gutes Herz, brauchst du Hilfe, kann ich niemals Nein sagen, Ostblocker Jungs sind geboren, um Erfolg zu haben, wir sind anders, dennoch Worte folgen Taten, breit gebaut, durchtrainiert, kurz Haarschnitt, du bist feige, also sag mir, was die Kur dann bringt, gar nichts, du besitzt kein Kämpferherz, du würdest kämpfen, wenn du wirklich ein Gangster wärst, schau mich an, ich weiß, was es heißt, wenn man nichts hat, mich keiner mehr kannte, ein Scheiß und ein Fick gab, gereicht bin ich am Leben, erreicht hab ich auf jeden, alles was ich wollte, so war ich hier steh, und du lebst dein Leben im Einklang, ich bin dagegen, das hier ist mein Kampf, Jomek auf jeden, bis ich dann heim kann, kämpf für mein Leben, das hier ist mein Kampf, und du lebst dein Leben im Einklang, ich bin dagegen, das hier ist mein Kampf, Jomek auf jeden, bis ich dann heim kann, kämpf für mein Leben, das hier ist mein Kampf, ich hab gekämpft in jeder dunklen Stunde meines Lebens, oft war's eklig, wie täglich in Hundescheiße treten, in der Schule wurde ich gemobbt von den Lehrern, ein Pfund, ein Pfund, ein Pfund, wo ist Sami Bzoa, alles sei interesso, ich bin kein Mensch, der jemals aufgibt, ცვილები გიგი შალამბერიძე გიგი შალამბერიძე 30 წლის მებრძოლი და უპირისპირდება უკრაინელ ივან ვინიკოროვს რომელიც მასზე 5 წლით უმცროსია და 3 სანტიმეტრია სიმაღლეში მათ შორის სხვაობა ნახოთ როგორ ფორმაშია ივან ვინაკუროვი და გიგი შალამბერიძე. ხო, არაშორებს მეტოქეს გიგი. კი, ესე იგი დადის გალბატონებო და ბატონებო და უკან გიგი ვერისონებს დატენილია ენერგიით. ჩემგან მარჯვენა რისხანე უყურებს მის მოწინააღმდეგეს. ხო, ივანი ვინაკუროვი საკმაოდ წნარად აუღელებდა თეოდება ბრძოლის დაწყებას. 37 კილოგრამი. სიმაღლე 182 სანტიმეტრი. აპლოდისმენტები გაახლოს მეუძოლი. და რა შეიძლება ჩემგან მარცხენა მხარეს. გიგი შალამბერიძე საქართველოს!
ასაკი 30 წელი. ზონა 77 კილოგრამი. სიმაღლე 169 სანტიმეტრი. რამდენად ეფექტური იქნება მისი? წარმატებებს ისიც გამოსვლის. ბაშასე პირველი რაუნდი. სულ რამდენიმე წამი ორთაბრძოლის დაწყებამდე? გაიცნენ მებრძოლები წესებს და ავიდა გიგი. ნახოთ. ესე იგი დაიკავა ეგრევე ივან ვინოკუროვმა კეიჯის ცენტრი. გიგი კი საპასუხოდ მას ფეხებით პასუხობს და საკმაოდ ძლიერი დარტყმა გაატარა. გიგი თუმცა ეგრევე შეძლო მან პარტერში გადაიყვანა მის მოწინააღმდეგე. და ასე ვთქვათ მიათრევს მას კლეტკისკენ. ხოლო ივან ვინოკუროვმა ის შეკრა და ცდილობს აკონტროლოს მის ხელები რომ არ დაარტყოს. სანამ გადავიდოდა ბაკეძე მანამდე კი მოასრო უკრაინელმა რამდენიმე დარტყმის განხორციელება, მაგრამ დროულად შეუტია. ძალიან ძიმე დარტყმები აქვს. უსწავს უტევს თავამერიძეს. დაკოსაპედას და მოიგო. ნოკაუტით გააიგო მაინც თავისი ორთაბრძოლა. დაჭმა გააჩერა, ეს ორთაბრძოლა. ალენ ემოციური გამოსვლა. ბრავო, ბრავო. დაიგრა დარბაზი. მიულოცოთ, გიგის ეს ეფექტური გამარჯვება. იმიტომ მიუხედავად რომ პირველი წამებში საკმაოდ ძიმე დარტყმა მიიღო ბოლის არეში, მაინც შეძლო მის მოწინააღმდეგის პარტერში გადაყვანა და უკვე იქ ამ ყველაფრის დამთავრება. დისტანციაზე ბრძოლა მისთვის არ იქნებოდა ალბათ მომგებიანი და თავიდანვე ბრძოლის დაწყებისთანავე შევიდა ახლო მანძილზე. თავისი ამოცანა იმათ შეასრულა, ვიდეალურად შეასრულა. და ძალიან ეფექტური მოვლენები გამოსვლა იყო. გამარჯვებული გახდა. გამოსვლიდანვე დამთავრება გამარჯვება. გიგი შალბერიძე საქართველოს ალბათ ჯორჯია. გეოლოცეთ ერთმანეთს და ხედავთ ჩვენ ზონის დაწყებიდან დაწყებამდე. თქვენ გადავწყოთ. ყურადღება მუსიკა გამორთოთ ორი წამით შეიძლება. ზონის შემდეგ ეს უარყოფითი და ეს დაძაბულობა რა თქმა უნდა მოიხსნა და მხოლოდ პატივისცემა დაგვანახეს მათ ერთმანეთის მიმართ. დიდი მადლობა. ზუსტად ეს პაროსლო, пожалуйста. მაგალითია და спасибо огромное публике всем джаз промоушенам, что дали выступить в Грузии. Всё понравилось. Спасибо очень. Красиво, гостеприимно. Спасибо вам, Иван. Спасибо. Да, гигим. Благосамобит ყველას. პირველი შედი მადლობა მოგზაურებისთვის. მადლობა ივანს. Ivan, thank you man. Sorry but I don't talk Russian. დიდი მადლობა სულ ყველას და ყველა მებრძოლს ვის მონაწილეობა მიიღო დღევანდელ შეჯიბრში. თელ იმ გუნდს რომელმაც დღევანდელი დღისთვის ამდენი ვიშრობით. ამდენი ოფრი ჩავდეთ და ბევრი სისხლის დაუღარით. მაგრამ ფისკალობით და ერთობით გამოვიდა ეს ყველაფერი. ცხოვრებაში არსებობს ყოველთვის ადამიანისთვის მნიშვნელოვანი საკითხი. რაც ხდება ერთხელ. ეს არის ადამიანისთვის განუმეორებელი. მარიამ. დავაი. ესე იგი ყველაზე მაგარი დასასრული მუსიკა. Wait till I get my money right. La, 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 la. Wait till I get my money right. La, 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 la. Wait till I get my money right. La, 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 la. Wait till I get my money right. She's in love with who I am. Back in high school, I used to bust it to the dance. Now I hit the FBO with duffels in my hands. I did half a zan, 13 hours till I land. Have me out like a light, like a light, like a light. Slept through the flight, not for the night. 767 minutes, got the Danach man, Danach man.
დღეს ყველაფერს არ მოვიდგენდი. არის გარგენდი. ზოლის გაგზელებას. მეტის მიღმა 1000-საში ესეც ლამაზ დასასრულს მე არ ვიცი, მე ვერ წარმოვიდგენდი. დიდი მადლობა ჩვენ. ვუწავთ გიგი, რა თქმა უნდა, როგორც გამარჯვებას ასე ვორმაგი ოჯახის შექმნას. მილოცვა სიმსახურებს. აუცილებლად.